ეხლა წამოკრუგი დავარტყათ რა. ზოგი რო ლაპარაკობს, წამე ნიუ-იორკი ნახე რა ტყეშია. აი პროსტო შეხედე რა ტყეშია, კი არა? არკანზას სიტიში ვარ. პროსტო ნახეთ რა უბნებია ძმა. ზაბორი არა, ძაღლის ხმა არა, კატა არა. არაფერი არა. ქუჩაში მოჯმული არაა ძროხის შეხედე. მოფუნული არა, არაფერი არა, ნახე რა სახლებია ძმა. პროსტო შეხედე, ეს მარტო ერთი გვერდს განახებთ. მეორე გვერდზე რო დეინახოთ, იქაც ასეა. რა შეხედა, რა უბნებია. ამას შეხედე. საქართველოში აი არ შეიძლება კულტურული ხალხი ვართ. ვიცი რომ კულტურული ხალხი ვართ. აქ ესე მაგარი კულტურული ხალხი ვართ. შეხედე. იგე რა აი ტიპი წაღა ძაღლს რო ასრეინებდა. შეხედე. ნახე რა მანქნები უყენია ხალხს რა. შეხედე რა სახლებია. მე რა ვიცი, ახლა აქეთ მოვუხვიოთ. არა, უნდა ვიკატაო აქეც რა. ამას შეხედე. ამას შეხედე რა. უბნებს ხედავთ? ამას ნახეთ რა, შეხე რა სახლები აქვთ ხალხს. იკაიფებთ რა. შეხე რა სახლები აქვთ ხალხს ბიჭო. კი, ჩვენ მაგარი კულტურული ხალხი ვართ რა. მეზობელი მეზობელს ვერ ცნობს. მაგარი ხალხი ვართ. ხალხს კრიშა დეეცა თავზე 15 კაცი გაჭიჭყა და მერი გამოდის და მესამე კატეგორიის იყო. მესამე კატეგორიის თუ იყო შენი დედა შევეცი როგორ ჩამოვარდა კრიშა. თუ მეხუთე არ იყო შენ ბოზის გაზრდილო. შენი დედა შევეცი სამტრედიელ ტრაქტში შენ მოგიტყან დედის მუტელი. ა? შენი დედა მოტყან, მამა შენი უნდა დაახიონ იმ ბურთზე რო დოუდგენ იქანი სამტრედიაში, მაგარი ბურთი შე კახა კალაძე შენი დედა მოტყან. ამას ხედავ? ა მერი კანზასის როგორ აცხოვრებს ხალხს? ა? ნახე რა მანქნები ყავს ბოჯო. ეგენი არ არიან მილიონერები ძმაო. გაიგე, ეს მილიონერები არ არიან ძმა. ეს არ არიან ფეშენ ხალხი ძმა. ჩვეულებრივი რაბატიაკა სოციალური მუშაკები ძმაო. აი,.